პორტრეტი შეიქმნება ის დახატოს. მე სახელს დავიწყო? სახელს დაგვარს გეტყვით და ორგანიზაციებს მე რომ ჩამოგითვლით, ჩემი სახელი დაგვარია ნინო შარვეშცე, მე პირადად ეხლა აქ წარმოვადგენ მოძრაობა 19 აპრილი, რომელიც შერშენ დაიწყო თუ გახსოვთ, მაგრამ ჩემს გვერდით არის წარმოადგენელი სხვა არასამთავრობო ორგანიზაციის და კიდევ ბევრი სხვაც უნდა მოსულიყო, მაგრამ არ აღშვას. და ჩვენი მიმართვა ერთადერთი ეხება იმ ღონისძიებას, რომელიც 10 აპრილს უნდა ჩატარდეს და გვინდა მოუწოდოთ საზოგადოებას, რომ დაესწროს ამ ღონისძიებას, იმიტომ რომ ეს არის აქცია ხსოვნის პოლონეთის ყოფილი პრეზიდენტის კაჩინსკის მის მეუღლის და მის მთავრობის წარმომადგენლების და ვთვლით, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი აქცია. მე თუ მკითხავთ, ამას ხელისუფლება უნდა ატარებდეს, მაგრამ მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციები ატარებენ, რომლებიც სხვათა შორის პირველი მოქალაქის მიერ დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციებისგან განსხვავებით აბსოლუტურად უანგაროდ და მოხალისეობრივ საქმიანობის საფუძველზე აკეთებენ ამას. გეთილი. ახლა წაგიკითხავთ აი ამ მიმართვას. მაშინ ესე 4 წელი გავიდა ამ ტრაგედიის შემდეგ, რამაც არა მარტო პოლონელი და ქართული ხალხი, არამედ მთელი მსოფლიო შეძრა. 2010 წლის 10 აპრილს ტრაგედია, რომელსაც პოლონეთის პრეზიდენტი ლეხ კაჩინსკი, მისი მეუღლე მარია კაჩინსკა და პოლონეთის მთავრობის სხვა წევრები შეეძინენ, მარად დარჩება უმძიმეს თარიღად. ქართული ხალხი არ დაივიწყებს პოლონეთისა და საქართველოს თავისუფლებისათვის და უღალავად მებრძოლ ადამიანებს საქართველოს ეროვნულ გმირებს, მათ შორის ლეხ კაჩინსკის. 2008 წელს აგვისტოს მოვლენების დროს, მაშინ როდესაც საქართველოს ყველაზე მეტად ჭირდებოდა მეგობრების თანადგომა და მხარდაჭერა, გმირი პრეზიდენტი ლეხ კაჩინსკი იდგა ქართული ხალხის გვერდით. 10 აპრილს 14 საათზე არასამთავრობო ორგანიზაციები, ჩვენი თავისუფალი არჩევანი და სამოქალაქო ინიციატივა და მათ შორის წარმომადგენლები 19 აპრილის მოძრაობისა, მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის ყოფილი პიონერთა სასახლის წინ ჩაატარებს აქციას ვახსოვს. გარდა ამისა გაიმართება ამ აქციაზე ფოტოგამოფენები, რომელიც მიეძღვნება პოლონეთის პრეზიდენტს და მის მეუღლეს, ხოლო 16 საათზე საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში გაიმართება რეჟისორის ანჯეი ვაიდას ფილმის კატინის ჩვენება. ვთხოვთ მობრძანდეთ აღნიშნულ ღონისძიებაზე, რათა ერთად მოვიგონოთ და პატივი მივაგოთ პრეზიდენტ კაჩინსკის. გიორგი გოგოშვილი მოგესალმებით. გიორგი გოგოშვილი, არასამთავრობო ორგანიზაცია ჩვენი თავისუფალი არჩევანი. მინდა გავამახვილოთ თქვენი ყურადღება იმაზე, რომ დღეს არის ასეთი ტრაგიკული თარიღი 9 აპრილი, სადაც ჩვენ ეს არის უდგენელი ჩვენი ისტორიის ნაწილი და დავაკავშირო ეს კატინთან, რომელიც მასშტაბით, რა თქმა უნდა, უზარმაზარი და არ შეედარება, იქ დახრეტილი იყო 26,000 პოლონელი ოფიცერი, რომლებიც არ იყვნენ საგადრო ოფიცერები, იყვნენ რეზერვისტები, ანუ ექიმები, იურისტები, რომლებიც ომის დაწყების და მობილიზაციის შედეგად მოხვდნენ ჯარში, ანუ იყვნენ პრინციპში სამოქალაქო პირები და ესე იყო საშინელი ტრაგედია, რომელსაც საბჭოთა კავშირი მალავდა 50 წლის მანძილზე და ბოლოს ელცინის დროს აღიარა, რომ მისი გაკეთებული ყუთური აბრალებდა, რომ ეს ნაცისტური გერმანიის ნახელავი იყო და აი ამ მემორიალზე ჩადიოდა დელეგაცია პოლონეთის ლეხ კაჩინსკის მეთაურობით და ხელმეორედ მოხვდა იგივე ადგილას ძალიან რაღაც მისტიური ასეთ სიტყვა რო ვიხმარო, ისეთი დამთხევა გამოვიდა, რომ ხელმეორედ ელიტა, ამ შემთხვევაში პოლიტიკური ელიტა შეეწირა იგივე ადგილს რაღაც რამდენიმე კვადრატული კილომეტრის ფართობზე. აი ამის აღსანიშნავად ვაკეთებ ჩვენ ხვალ ამ ფოტოგამოფენას, რომელიც ეძღვნება ლეხ კაჩინსკის
საქართველოში ჩამოსვლას ასახავს ჩამოსვლას და მაშინ თავრობასთან ურთიერთობას და ყველას ვიწევთ ამ გამოფენაზე. გერით ხვალ 14 საათს. კი ბატონო.